Cartueli Halkis, Shena Mokmedi, Utschomitazet, Sarajert Helk Ceula, Girsaxovar Moulenat. Tres, Grand Palet, Codebuli Parizis, Didi Sasahlia, Cueni Masminzeli. Okros Verdzis Kvernis, Sakartvelos Sidzveleni. Amgerad aseti sataurita amonatluli Grand Palet Sagamopenu Apisha. Frank Metznierta Garda, ak sva kveqnebis diplomatebsa da istorikos orientalistebsats vkhedav. Znobili kartvelologi Jean-Pierre Maé da misi kolegebi. Saprangetshi moghvatse metznieri Tanya Velmans. Ჩვენი ერთგული მეგობრები ბერნარ რუტიე და კალბატონი ტიერი. ბატონი კალისტრატე სალია. Idalidan stumrat chamosuli profesori Nini Qaukhchishvili, Luvris direktors Maspinzlat khudeba. Gamopenis momtsqobi Madam Gabori stumrebs atsnobs kartuli kulturis rolsa da danishnulebas soplio kulturis dit saganzurshi. Kalbatoni Gabori tsimeorebs utskhoetis metsnierta shoris ukve saqoveltao damkvidrebul azrs. Rom დასავლეთ ევროპისა თუ მახლობელი აღმოსავლეთის შუა საუკუნეების ხელოვნების სრულყოფილი განხილვა შეუძლებელია ქართული ხელოვნების შესწავლის გარეშე. Და ბოლოს, გამოფენის დიასახლის ისტუმრებს უყვება გასაოცარ და ხიფათიან თავგადასავალს ქართულ საგანძურს რომ გადახდა ნახევარი საუკუნის წინ ფრანგულ მიწაზე იმ საგანძურს ახლა რომ ასე მშვიდობიანად ეწვია პარიზს. Საქართველოს იმ დროინდელმა ლტოლვილმა მთავრობამ გადაწყვიტა უცხოეთში გახიზნულიყო და სახელმწიფო ხაზინასთან ერთად თან წაეღო სამუზეუმო ეროვნული განძის. ეროვნული განძის მეთვალყურედ დაინიშნა ექვთიმე თაყაიშვილი. Სახელმწიფო ხაზინის გამყოლად კი ყოფილი ფინანსთა მინისტრის ამხანაგი იოსებ ელიგულაშვილი. Თბილისიდან ჯერ ქუთაისში და მერე ბათუმში რის ვაივაგლახით ჩამოტანილი განძი საფრანგეთის კრეისერ ერნესტ რენანზე დაბინავდა. Მაგრამ კაპიტანმა პირობა დაარღვია, დანიშნულ დროზე ადრე ასია ღუზა, განძის გამცილებლებს არ დაელოდა და კონსტანტინოპოლისაკენ გაეშურა. Ავსადგურში მოსულმა ექვთიმე თაღაიშვილმა თვალი ძლივს მოკრა უკვე შუა ზღვაში გასულ გემს. საუკუნეების მანძილზე განძად განივთებული ქართული სულის მშვენიერება, ყველაფერი ის, რაც გადაურჩა მტრის შემოსევას თუ მოყრის მუხანათობას, რაც მისხალ-მისხალ აგროვეს ექვთიმესნაირმა წმინდანებმა, ზღვამ წარიტაცა სადღაც მოუსავლეთში. Კატერით გამოეკიდნენ კრეისერს, მაგრამ ამაოდ. Ისევ ნაპირზე დაბრუნდნენ და მოგვიანებით იუგოსლავური პატარა გემით გაემგზავრნენ კრეისერის კვალდაკვალ. მალე ისეთი ღელვა დაიწყო, რომ კაპიტანმა გემის გადარჩენის იმედი დაჰკარგა და მგზავრებს გამოუცხადა მაშველი ფრთები შეიბიტო. ექვთიმეს წუხილი გაათმაგდა.
am relvași ganzi hom sabtheșia da, vaitum gzauroba svergauzulos ninomac, ektimes meuglem, tanro mihavs akhla uchvetshi. Relva drenachevars gagrdzelda, bolos datskhrada damshvidida poveli. Gemi ukve turkets uakhlovdeba, da ektimes natqviarivit akhsendeba tavisi arkheologiuri mogzaurobebi. Osmanetis sakartvelot tsodebul mkhareshi. Tkivilit savse sakhelebi, artani tu klarjeti, artanuji tu erusheti, kola tu oltisi, shavsheti tu basiani. Gasqvisebuli kartuli tazrebi, khantsta da shatberdi, bana da ishkhani, oshki da parkhali. Beti da khakhuli. Kreiseri Ernest Renani Stambolshi dakhvdat, magram Kavkasiashi Saprangetis uzenaesi komisris Abel Shevalies gankargulebit kartuli ganzi kreiseridan meore prangul samkhedro satransporto gemze bien khoaze gadaitanes. Dit bednierebat tuli septime rom mas meugli turto da Iose Beligulashvilis ganztan ertad mgzavrobis neba dartes. Bien khua saprangetamde gzas dit dros moandomebs. Davaleba rtuli aks, mravali navsadguri unda moiaros, saprangetisa tu misi mokavshireebis dachrili jariskatsebi da avadmqopebi moagrovos. Marcelis Lazaretevshi chasaqvan. Kemis kapitani Pierre Vandier zrdili da stumartmoqvare mezgvauri aghmochnda. Rotsa sheitqo ektimes vinaoba da misi metsnieruli interesebi, piroba missa gzat qvela khalakis datvalierebas shezlebt. Sashishroeba Gerard Gadaleula Magram mitzti vamdeni orom trialis shemdeg, titkos damshvide da ektime. Ganzits akve guleba dabinavebuli da utsqo kveqnebis sidzveletan akhvis sashualebats ezleo. Magram qvelaze metad imis imedi aks, rom Ninos, mis meugles, ukve khanmoteuli metsnieris uerdgules megobars, am gzavrobit odnav mains gaalaghebs, odnav mains gaumravalperovnebs, ასე უეცრა და დაუნდობლად დაწყებულ ემიგრანტულ დღეებს. Нино Полторацкая, Эдит Габашвили, Зедгинидзеевის შვილიშვილი Tbilisis notariusis Ivane Paltaratskis asuli, akhla Parishi pirvelad rodi miemarteba. Matvilkhalobashi Parishi stavlobda, da rotsa musikaluri ganatleba okros medli dasrula, gansavluli, enebis mtsodne sakartveloshi dabrunda, da mashin Ilia Chavchavadzis shuamavlobit gatsnobili Ektime Taghaishvili, misi tskhovrebis ertadert da ganspetakebul sikvarulad iksa. Თავიდანვე მეცნიერებას თავმიცემული ექვთიმე და ოჯახებას არ ჩქარობდა. Მაგრამ ნინოს კდემა მოსილმა, მოგრძალებულმა და მოზღვავებულმა თვალებამ მისი სამუდამო თანაგრძნობა გამოიწვია. ექვთიმეს ახლაც თან აქვს სამოღებული ნინოს იმდროინდელი გაუბედავი და ძლივსგამხელილი გრძნობის ბარათები. ბატონო ექვთიმე, ნუ იფიქრებთ იმიტომ გწერთ რომ ჩვენთან მოსვლა გთხოვოთ. Ეს მეტად დამამცირებელი იქნებოდა ჩემთვის. Მე ხომ ვხედავ, როგორ იყენებთ ყოველგვარ საბაბს, რომ ჩვენთან მოუსვლელობა გაამართლოთ. ნინო. Მე არაფერი ვიცი თქვენს შესახებ. გთხოვთ მომწეროთ ვრცელი წერილი, თუ რას ფიქრობთ ჩემზე, ავსა თუ კარგს. რატომ ბრძანდებოდით ასე მოწყენილი ჩვენი უკანასკნელი შეხვედრისას? Ველი თქვენს ბარათს და მჯერა, რომ მოლოდინი ამაო არ იქნება. Ასე არაა? ნინო.
ჩემ თვის ძალზე მტკივნეული იქნება თქვენ თუ რაიმეთი გაგანაწყენე. ენას არ ძალუც იმ სიტყვების წარმოთქმა ჩემი გულიდან ამოხეთქვას რომ ლამობენ. ჩემ სულში ახლა უმშვენიერესი დარია. Რა ბედნიერება იქნებოდა რომ უსიტყვოდ ალღოთი გრძნობდეთ ჩემ სულიერ მდგომარეობას. Ну თუ ამ სიტყვების მერეც ვერაფერს ხვდებით. დიდი იმედი მაქვს ოპერის თეატრში თქვენი ნახვისა და იქნებ გასაუბრებისაც, ნინო. ნინოსა და ექვთიმე ჯვარის წერა ოლღა გურამიშვილმა და ილია წინამძღვრიშვილმა ითავეს. მაშინ პარიზში მყოფმა ილია ჭავჭავაძემ შორიდან დალოცა თავისი ნაშუამავლევი წყვილი. ილიას დიდად ახარებდა მისი გიმნაზიელი მეგობრის, ივანე პალტარაცკისა და ექვთიმე თაყაიშვილის ასეთი დაახლოება. იმ ივანესი, ვისაც ილიამ თავისი აჩრდილი უძღვნა, ვინაც თარგმნა რუსულად ილიას პროზაც და ვეფხვის ყაოსანიც. იმ ივანესი, რომლის დაგრძალვაზეც ოქრო ყანაში საზოგადოებამ პირველად ნახა თვალცრემლიანი ილია ჭავჭავაძე. ქართველი გიმნაზისტების ერთი ჯგუფი, ექვთიმე და მისი მეგობრები, ჯერ კიდევ ყმაწვილ კაცობის გზაგას აყარზე თადარიგს იჭერდნენ, ვის რა დარგი უნდა ეთვისებია, რა უფრო სჭირდებოდა იმ დროს საქართველოს. ყოველი მათგანი პირობას დებდა, რომ უმაღლესი სასწავლებელი, სადაც არ უნდა დაემთავრებია, სამშობლოდან პირს არ მიიმრუდებდა, სხვათა მიწაზე დიდხანს არ შერჩებოდა საცხოვრებლად, რომ გადაგვარება არ შეხპარვოდა და სამშობლოშივე დაბრუნდებოდა საკუთარი ერის სამსახურად. ექვთიმემ პეტერბურგს მიაშურა ისტორიულ ფილოლოგიურ ფაკულტეტზე სასწავლებლად. 4 წელი დაჰყო იქ, დისერტაცია და იმჟამინდელ საქართველოში ექვთიმეს სიკეთესა და სიგარკაცესთან ერთად სიავეც ბევრი დახვდა. ვერ ეგუებოდა ზოგიერთ თანამემამულეთა გალენჩებას და გამცონარებას, შურსა და ღალატს. მეცნიერებასთან შესაჭიდებლად ექვთიმე პირველად დააფრთიანა დიდმა ქართველმა ისტორიკოსმა და არქეოლოგმა, რუსეთის სამეცნიერო აკადემიის წევრ კორესპონდენტმა დიმიტრი ბაქრაძემ, რომლის ფასდაუდებელ ღვაწლს ჩვენმა საზოგადოებრიობამ ჯერ კიდევ ვერ მიაგო ღირსეული პატივი. დიმიტრი ბაქრაძის მოღვაწეობას წყაროდმცოდნეობისა და ახლად ფეხადგმული არქეოლოგიის დარგში გაგრძელება სჭირდებოდა და ექვთიმემ იტვირთა ეს უმძიმესი მისია. უცხო ქვეყნის ნანგრევების თვალიერებით გართულმა ექვთიმემ და მისმა თანამგზავრებმა ჯერ კიდევ არ იციან, რომ გემის კაპიტანმა პიერ ვანდიემ რადიოგრამით ისეთი დავალება მიიღო, რომელიც შეიძლება დამღუპველიც აღმოჩნდეს. კორსიკასთან ერთი ფრანგული გემი შველას ითხოვს. ბიენ ხუამ სხვას რა უნდა უშველოს, თავად ძლივს უდგას სული. კორსიკასთან რომ წყალქვეშა კლდეებია, იქ მას გვერდ შეულელი დაღუპვა ელის. უცხო ქვეყნის ყოველი ძეგლი, ნანგრევი თუ არქეოლოგიური მონაპოვარი ექვთიმეში მეცნიერული ინტერესის გარდა უდიდეს გულისტკივილსაც იწვევს. რამდენი რამ დარჩა მას მიუკვლეველი იქ, ახლა უკვე შორეულ საქართველოში. რამდენი ძეგლია შეუსწავლელი, რამდენი მინიშნებული ადგილი გაუთხრელი. ექვთიმე ხომ 1917 წლამდე თითქმის ერთადერთი ქართველი არქეოლოგი იყო, რომელიც კომისიის დავალებითა და ნებართვით საქართველოში არქეოლოგიურ მოღვაწეობას ეწეოდა. და განამარდო არქეოლოგი, ექვთიმეს თანდაყოლილი თავმდაბლობა სრულებით არ უშლიდა ხელს, რომ მიმხვდარიყო, თუ რა მრავალწახნაგოვან მეცნიერს კარგავდა საქართველო მისი სახით. ისტორიკოსი და სამართალმცოდნე, არქეოლოგი და არქეოგრაფი, ენათმეცნიერი და ეპიგრაფიკოსი, ტექსტოლოგი და ლიტერატურათმცოდნე, ფოლკლორისტი და გეოგრაფი. საქართველოში დარჩა ექვთიმეს უშუალო გარჯითა და მონაწილეობით ახლა დაარსებული უნივერსიტეტიც, სადაც მას სულ 2 წელს დასწალდა მოღვაწეობა. იქ დარჩა მის მიერ 1907 წელს დაარსებული საისტორიო-საეთნოგრაფიო საზოგადოება და კავკასიის არქეოლოგიური ინსტიტუტიც,
რომელსაც თავად განაგებდა ტოლგილობამდე. Ჩვენ ვერ შევძელით ექვთიმეს მარშრუტის სრული სიზუსტით გავლა, მაგრამ ცადეთ მარსელამდე მისი საზღვაო მგზავრობის სავარაუდო განწყობილების აღმოჩენა. დაუბრუნდეთ ისევ ჩვენს ტოლვილებს. გემი მაშინ გადარჩა დაღუპვას, რადგან ბიენხუაზე კაპიტანმა მეორე რადიოგრამა მიიღო. კორსიკისკენ წასვლა საჭირო აღარ გახდა. საფრთხეში ჩავარდნილ გემს სხვები მიშველებიან უკვე. სამშობლოს მოწყვეტილ ექვთიმეს ნაწილობრივ მაინც ამშვიდებდა ის, რომ საქართველოშიც დარჩნენ მეცნიერების თავკაცები, მათ შორის მისი გიმნაზიის მეგობარი ნიკო მარი და უმცროსი კოლეგა ივანე ჯავახიშვილი. გავიხსენოთ მისი გვიანდელი წერილი, გაგზავნილი პარიზიდან საქართველოში. მერთმან უმოგვაცილოს ივანეს მოღვაწეობას. ძალიან გთხოვთ ყველას, შეუმსუბუქოთ ტვირთი და ყოველგვარი შემწეობა აღმოუჩინოთ. ინტრიგები ყოველთვის იყო და იქნება, მაგრამ როგორც ჩვენ გადავლახეთ ადრე, ისე ახლაც გადალახავთ, თუ ერთსულოვნად იმოქმედებ. როდესაც ჩვენ ერთად უნივერსიტეტს ვაარსებდით, დასაწყისში საზოგადოება ახტაცებით შეხვდა ამას. შემდეგ კი, როგორც ჩვეულებრივ ხდება ხოლმე ჩვენში, უნგრილობა და ინდიფერენტიზმი გამოიჩინა იმავე საზოგადოება. ექვთიმეს აღელვებდა ფიქრი იმაზე, თუ რა ბედი ეწეოდა ხვალ ივანეს ნაირ მოღვაწეებს, მაგრამ მისთვის მთავარი ის იყო, რომ საქართველოს ჯერ კიდევ შეძლო ყოფილიყო მშობელი ასეთი პიროვნებებისა. ბიენხუა ისევ ჭრიალით მისურავდა ნავსადგური და ნავსადგურში, და ტოლვილებიც ახალ-ახალი შტაბეჭდილებებით იხუნძლებოდნენ. გზა აღარ ილეოდა, გული კი გაილია. მართლაც შემზარავი იყო იმაზე ფიქრი, რა საგანძური მიანდო ბედისწერამ იმ სულთმობრძავ გემს. ჯერ ერთი საისტორიო საეთნოგრაფიო თუ წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოებების კუთვნილება, მერე კიდევ ქონება თბილისის მუზეუმის, ეროვნული გალერეისა თუ საეკლესიო მუზეუმისა, განძი გელათის, ხობის, მარტვილის მონასტრებიდან, ზუგდიდისა და თბილისის სასახლეებიდან, არქეოლოგიური კოლექციები, ბიბლიოთეკა დიდი მთავრის სასახლისა თუ უძველესი ქართული ხელნაწერები, რომელი ერთი გახსენებოდა და რომელი ერთისთვის ეჭირისუფლა ექვთიმეს. წყაროსთავის ოთხთავი, მოჭედილი ბექაო პიზარის მიერ, ბერთის ოთხთავი, ბეშქენო პიზარის მოჭედილობით, თამარ მეფის გულსაკიდი ჯვარი, ძელოჭე შმარიტო, ძალო ჯვარისაო, შენითა წინწარ ძღომითა, ყოვლადვე შემწე და მფარველ ექმენ მეფესა და დედოფალს თამარს. ხატი ბიჭვინთის ღვთისმშობლისა თუ დავით კურაპალატის ჯვარი, ტბეთის ოთხთავი თუ ჯვარი დავით აღმაშენებლისა, ღმერთო ყოვლისა დამბადებელო, ადიდე შენ მიერ გვირგვინოსანი დავით, აფხაზთა და ქართველთა, ჰერთა და კახთა მეფე, მზე ქრისტიანობისაი, ამინ. პანტიკაპეის კოლექცია და სტეფანწმინდის განძი, მოქვის ოთხთავი თუ განძი ახალგორისა. რამდენი რამ ამ საგანძურში პირადად ექვთიმეს მიერ არქეოლოგიურად მოპოვებული, საქმოსანთაგან გამოსყიდული თუ მოურიდებლად ან ეშმაკურად ვინმესთვის წართმეული. დიახ, წართმეულიც. თვითონ ექვთიმე ხუმრობდა ხოლმე, მე რომ ბავშვობიდან ხეიბარი არ ყოფილიყავი, ალბათ ფირალი ვიქნებოდიო. მართლაც არაერთხელ მომხდარა, რომ ექვთიმე რომელიმე ნაცნობ მეგობარ ნათესავის ბინაზე რომელიღაც ნივთი დაინტერესებულა და მასპინძლისთვის უთქვამს: მე ამას წავიღებ, შევისწავლი და დაგიბრუნებო. ექვთიმეს უარის თქმას ვინ შებედავდა. მეორე დღეს მასპინძელი რომელიმე გაზეთში კითხულობდა: ბატონმა ამან და ამან დიდსულოვნად შესწირა ამა და ამ მუზეუმს ესა და ეს ნივთი. ასეთი ნაღაჩაღარიც ბევრი იყო ბიენხუას გემბანებზე დალაგებულ კუთებში. მატარებლებითა და გემებით თვენახევრის ნახეტიალებმა საუნჯემ ბოლოს მარსელის ნავსადგურს მიაღწია.
Ganzi gemidan bankshi gadaizida, Senegalis polkad tsodebuli samkhedro razmit alqa shemortmuli da datsuli. Ganzis metvalqureebs Marselshi dakhvdat sakartvelos legatsiis mier Parizidan gamogzavnili Andria Dekanozishvili da didi khartveli metsnieri Юристи да историкоси професори Зура Бавалишвили. Комисиис ерти твис дазабули гарджит Паришши дахарисхда мтели саунже. Сахазино конеба гамоэко самузеумо Ганц, ромелиц банкс чабарда рогорц эмигрантули мтавробис кутнилеба. Საფრანგეთში, ქართულ არქივში განძის ჩაბარების სრულ ნუსხასთან ერთად აღმოჩნდა ფულის გადახდის ერთადერთი საბანკო ქვითარი. ქვითარი ერთადერთია, რადგან განძის შესანახი თანხა ქართველებს მხოლოდ ერთი წლისა გადაუხდიათ, 2500 ფრანკი. ამ დღიდან შესანახი თანხის საკითხი ფრანგებს 13 წლის განმავლობაში აღარ გახსენებიათ და კიდეც რომ გახსენებოდათ Emigrația Sașoale Bagar Konda, Gaegopuli, Upearar Sebuli, Hazinida. Agaraperi Chanda, Satuo Tusae Gebio, Reptime Meulitut, Parizis Kengae Marta. Vișezul mașinii Epicrarum, Cartul Saunges, Sametizli Shemdek, Udidesi Sași Shroeba, Daat Kdeboda Tavs. Arhivში დაცული ექვთიმეს ერთი იმდროინდელი წერილი. Რუსეთში საქართველოს აკადემიურ საქმეთა წარმომადგენლის დამიანე ჯგუშიას სახელზე. Შემიძლია დაგარწმუნოთ, რომ წამოღებული სიძველენი ხელუხლებელია და კარგად დაცული. თქვენ წინადადებას მაძლევთ, დაუბრუნდე საქართველოში და ჩამოვიტანო ის სიძველენი. თქვენ ისე გაქვთ წარმოდგენილი, თითქოს ეს ჩემზე იყოს დამოკიდებული. Მაგრამ ეს ასე არ არის. Mega mulcavi nirteps rogorc metvalkure. Dabruneba Ganzisa sheidzleba mkholod mtavrobis dadgenilebit. Miaram aks upleba miwiqo es nirtebi. Magram ektimes tsamoghebuli saunjis garda Rusetsa da Sakartveloshi darchenili titkmis ugzouqlod mimofantuli kartuli saganzurebis bedits arasvenebda. Batono damiane, თქვენი ცნობა იმის შესახებ, რომ საქართველოდან რუსეთში გაზიდული სიძველენი უბრუნდება საქართველოს, ჩემთვის მეტად სასიამოვნოდ დარჩა. Ხოლო დიდად სამწუხაროა, რომ ომიანობის დროს, თათრების მოლოდინის გამო, თბილისიდან და ქუთაისიდან ჩრდილო კავკასიაში გატანილი არქივების დიდი ნაწილი სამოქალაქო ომის დროს დაღუპულა. Სიას ნივთებისა თქვენ რომ მიგიღიათ მოსკოვის მუზეუმიდან, ერთი რამ აკლია. Ეს არის სამსჭვლის ბუდე, რომელიც მოსკოვის მიძინების სობორო საგანძურში ინახებოდა. ბუდეს აწერია: მეფე ყოვლისა საქართველოისა, დავით ძე რუსუდანისა, აღმაშენებელი წმიდისა, სამსჭვლისა, სასვენებელისა ამის. Პირველი წელი ექვთიმემ ვიქტორ ჰიუგოს პროსპექტზე ამ შენობაში გაატარა, რომელსაც ქართული ლეგაციის ოტელს ეძახდნენ. Პირველივე დღიდან დღე ჩაუგდებლად შეუდგა ექვთიმე თავისი ცხოვრების ფრანგული პერიოდის მოღვაწეობას. Ხდებოდა ფრანგ მეცნიერებსა და ანტიკვარებს, ხშირად აღამებდა პარიზის ნაციონალურ ბიბლიოთეკაში. ექვთიმეს წიგნებს უგზავნის საქართველოს მეცნიერებათა აკადემია, თბილისის უნივერსიტეტი, უგზავნიან მეგობრები: ნიკო მარი, უკოლ ბერიძე, იროდიონ სონღულაშვილი, ლონდონიდან ანდრია გუგუშვილი, ლენინგრადიდან ახალგაზრდა იოსებ მეგრელიძე.
ექვთიმეს პარიზის არცერთი ტაძარი და მუზეუმი არ დაუტოვებია უნახავი და შეუსწავლელი. პირველი 13 წელი მშვიდობიან წლებად ითვლება, მაგრამ ამ პერიოდში ბევრი საფრთხე და ცდუნებაც გაჩნდა განცდასთან დაკავშირებით. ამერიკიდან ფილადელფიის საერთაშორისო გამოფენამ თხოვნით მიმართა ემიგრანტულ მთავრობას, რომ ნება დაერთოთ 6 თვით გამოეფინათ ამერიკაში ქართული სიძველენი. ალბათ ამერიკელებისთვის მოულოდნელი იყო ქართველების გადაჭრითი უარი ასეთ თითქოს და სახარბიელო წინადადებაზე. ქართული გამზის გამოფენის უფლებას თხოვლობდა ლუვრიც. დიდად საამაყო იქნებოდა მსოფლიო მუზეუმთა შორის უპირველეს მუზეუმში ქართული ხელოვნების ნიმუშების საერთაშორისო გამომზეურება, მაგრამ ამით შეიძლება საქართველოს საბოლოო დახკარგოდა თავისი საუნჯე და ლურმაც საბოლოო უარი მიიღო ქართველებისგან. ასევე უარით გაისტუმრეს ფრანგი მეცნიერი გაბრიელ მილე, როცა მან ჩვენი ნივთების ფოტოგრაფირება ითხოვა. ბრიტანეთის მუზეუმმა პარიზში გამოგზავნა ცნობილი ქართველოლოგი უილიამ ალენი. მუზეუმის თხოვნა თითქოს მოგრძალებული იყო და მაცნუნებელიც. მუზეუმს სურდა ახალგორის განძიდან მხოლოდ ერთი რომელიმე ნივთის შესყიდვა. სანაცვლოდ პირობას იძლეოდნენ, რომ უსასყიდლოდ დასტამბავდნენ მთელი ჩვენი საუნჯის ფერად კატალოგებს და გარდა ამისა ბანკში მიბარებული განძის შესანახ თანხასაც თავად გადაიხდიდნენ. ბრიტანეთის მუზეუმის დესპანი ალენიც უარით იქნა ლონდონში გასტუმრებული. ახალგორის განძი ჩვენს წელთა ღრიცხვამდე შექმნილი საოცრება ჩვენი საუნჯის მშვენებად ითვლება დღესაც. ეს განძიც ჯერ კიდევ საქართველოში ექვთიმე თაღაიშვილმა გადაარჩინა. ის შემთხვევით აღმოაჩინეს გლეხებმა ქსნის ხეობაში სოფელ საძეგურში. ფას დაუდებელი ნივთები ერთმანეთში დაინაწილეს და ზოგი რამ გახტიდეს სხვადასხვა მხარეს. ირადად ექვთიმეს დაუღალავი ძიების წყალობით მოხერხდა ამ განძის თავიდან მიკვლევა, შეგროვება, გამოსყიდვა და კავკასიის მუზეუმისთვის გადაცემა. პარიზიდან ექვთიმე სოფელ ლევილში გადასახლდა. ამ სოფელში შეიძინა ქართულმა კოლონიამ შატოდ წოდებული შენობა და მცირე მამული. მალე ლევილის კერამ საკუთარი ქართული სასაფლაოც გაიჩინა. ყველაზე დიდი ცდუნება გაჩნდა ყველა სხვა ცდუნებაზე ადრე, როცა პარიზში ჩამოვიდა ნიუ-იორკის მეტროპოლიტენ მუზეუმის დირექტორი. მეტროპოლიტენი დიდ თანხას იძლეოდა თუ ქართველები ჩვენს ტიხრულ მინანქრებს მიჰყიდნენ მუზეუმს. დირექტორს უყოყმანოდ ეთქვა უარი. მაშინ მან ახალი წინადადებით მიმართა ქართველებს. მომეცით ხელწერილი, რომ თუ ოდესმე ამ მინანქრების გაყიდვას გადაწყვეტ, მხოლოდ მეტროპოლიტენს მიხდით მათ. მე კი ამ უბრალო ხელწერილის სანაცვლოდ დიდ თანხას მოგცემ ცესხად 15 წლის ვადითო. ემიგრაციისათვის, რომელსაც უკვე აღარავითარი სახსარი არ გააჩნდა, სესხი ცხონება იქნებოდა ნამდვილი. თანხმობის მიცემაც თითქოს სრულებითაც არ იყო სარისკო, რადგან ამ ხელწერილის მიხედვით მინანქრების გაყიდვა არ გაყიდვის საკითხი 15 წლის შემდეგაც ისევ ქართველებს უნდა გადაეჭრათ. მაშ რის გამო უნდა ეთქვათ უარი ასეთ მნიშვნელოვან მატერიალურ დახმარებაზე, რომელსაც ფაქტიურად არაფრისთვის მიიღებდნენ? თან ეს პირველი წინადადება იყო ქართველებისათვის. ამის პასუხი ექვთიმე თაყაიშვილის იმდროინდელი სიტყვებია. ემიგრაციას დღეს თუ უჭირს, 15 წლის შემდეგ ის კიდე უფრო გაჭირვებული იქნება. ახლა რომ ვალი ავიღოთ, ის პირადი საჭიროებისთვის აღებული ვალი იქნება. მისი გასტუმრება კი მომავალში მხოლოდ ეროვნული განძით შეგვეძლება და მეტროპოლიტენის დირექტორიც საბოლოო უარით დაბრუნდა ნიუ-იორკში. ექვთიმე სულიერად ისე ვიქიყო, ზოგისთვის მცირე და ექვთიმესათვის კი უდიდეს საქართველოში.
ის უცხოეთი შორეთიდანაც ჭირის უფლობდა თავის სამშობლოს ავსა და კარგს, მის ბედსა თუ უბედობას. აი კიდევ ერთი ლევილიდან საქართველოში გაგზავნილი წერილი. სიხარულით შევიტყე, რომ რუსეთის საგანძეულოდან თქვენ უნდა მიიღოთ ქართული სიძველენი, წინათ რომ ბოტკინის კოლექციას ეკუთვნოდა. თქვენ ალბათ ზრუნავთ, რათა მიიღოთ მინანქრიანი ქართული ხატებიც ლივადიის სასახლისა, ქართული სიძველენი კიევის სასულიერო აკადემიისა, ვახუშტი ბატონიშვილის რუკები, რომელნიც ყაზანის უნივერსიტეტში ინახებიან, სურათები და ნივთები, რომელნიც მოსკოვის საგარეო საქმეთა სამინისტროს არქივში და არუჟეინა პალატაშია. განსვენებული ალექსანდრე ხახანაშვილის ბიბლიოთეკა ლაზარევის ინსტიტუტს დარჩა. თბილისის ყოფილმა გუბერნატორმა შერვაშიძემ თავისი შესანიშნავი ბიბლიოთეკა საქართველოს მუზეუმს უანდერძა, მაგრამ ის გაჩინაში დარჩა მისი გარდაცვალების შემდეგ. არ ვიცი რა ბედი ეწი ალექსანდრე ცაგარელის წიგნსაცავს. პეტერბურგში ალექსანდრე მესამეს მუზეუმში ბევრი ნივთია საქართველოდან გატანილი. ლევაშოვის მიერ გატაცებული გელათის სახარების ძვირფასი ყდა ალბათ მიღებული გექნება ერმიტაჟიდან. ექვთიმე თაღაიშვილის მიმართვა ქართული ემიგრაციისა. იყო დრო, როცა ჩვენი ინტელიგენცია ერთობ გულგრილად უცხეროდა ქართულ საკულტურო ნაშთებს და თავს არ იწუხებდა მათი შეგროვებისა და გამოცემისათვის. რაც მამებს ძველ ოჯახებში ჰქონდათ დაგროვილი, შვილებმა დაკარგეს. დღეს ეროვნული მიმართულება თანდათან ღვივდება და ეს თავისთავად იწვევს ქართული კულტურის შესწავლას. ვინც ამ კულტურას არ იცნობს, ის არასოდეს არ იქნება ნამდვილი ქართველი. ჭეშმარიტად ქართული სულის მატარებელი, მას გადაგვარება მოელის. ერთი ნაწილი საისტორიო მასალებისა თანამ აქვს და გამოუცემელი რჩება. საქმე კი საშურია. დრო მიდის, მე მივიწური აღსასრულისაკენ ადამის ტომთა წესითა და ჩემს შემდეგ ამ მასალას თავს ვერავინ გაართმევს. გავკადნიერდები და მიმართავ ყველა საზღვარგარეთ მყოფ ქართველს, განურჩევლად პარტიისა. კეთილდინებონ და ვისაც რა შეუძლია დაგვეხმარონ ამ საქმეში. ვინც უმუშევარია, მათ ეს მიმართვა არ ეხება. სამწუხაროდ ჩვენი ემიგრაცია დაქსაქსულია პოლიტიკური მიმართულების თვალსაზრისით. ამ საქმეში მაინც შევერთდეთ. იქნება ამ შეერთებამ სხვა დიდ საქმეშიც შეერთება გამოიწვიოს. ღმერთმა ქნას. ახლო ხანში 50 წელი შესრულდება, რაც კი საპედაგოგიო დარგში დაიწყე მუშაობა. ამის გამო ზოგმა ჩემმა ყოფილმა შეგირდმა მომმართა წინადადებით იუბილეს მოწყობის, რაზედაც რა თქმა უნდა უარი განვაცხადე. საიუბილეო არაფერი გამიკეთებია, მე მხოლოდ ჩემს ქართულ მოვალეობას ვასრულებდი და ღირსიც რომ ვიყო იუბილესი, ჩვენს პირობებში ემიგრაციაში იუბილე ვის გაუგონია. არეგების იუბილეზედ მეტად ჩავთვლი და უფრო სასარგებლოც იქნება, თუ ამ გამოცემათა საშუალებას მომიხერხებ. ნუ ვინ დამწამებს თითქოს მე ჩვენი ემიგრაციის სიღარიბი არ ვიცოდე, მაგრამ ისიც კარგად ვიცი, რომ ჩვენში თუ რაიმე საზოგადო საქმე გაკეთებულა, ისევ ღარიბი ქართველის ჯიბით და მისი ინტელიგენციის წყალობით. პატივის სემით ექვთიმე თაღაიშვილი. იროდიონ სონგულაშვილს. ჩემო ილო, ჯერ ცოცხალი ვართ, მაგრამ ვაი ამ სიცოცხლეს საქართველოზე სევდით ახსავსეს. რა გუნებაზე და მდგომარეობაში ვიქნები უსამშობლოდ, უწიგნოდ, უმასალოდ, უსახსროდ. მაგრამ მე ღრმად მწამს, რომ ყოველ ტანჯვას შვება მოხვება. ჩვენ იქნება ამ შვებას ვერ მოვესწროთ, მაგრამ თქვენ ახალგაზრდობა უსათუოდ მოესწრებით და ეს იმედი უნდა იყოს თქვენი გამამხნევებელი. ყოველ გარემოებაში ის უნდა აკეთო, რისი კეთებაც შეგიძლია. მე მოუწყდი ნიადაგს, მაგრამ თქვენ ეს ნიადაგი გაქვთ, მასზე გახართ და ვიმედოვნებ, რომ მედგრად განაგრძობ. საზოგადო მოღვაწე ჩვენი ყოველთვის ნაწამები იყო და იქნება. ეს ჩვენი უკულტურობის მიზეზია. მაგრამ მომავლისთვის ხომ უნდა ვეცადოთ, რომ ეს ნაკლი მოვიშოროთ? ამიტომ კულტურის მსახურების მიტოვება შეუძლებელია. ნინო მებრალება, ბევრს მუშაობს, მეც ცოტას ვეხმარები. ასე ვართ, არც ღვთის, არც კაცის. ერთ წერილში ლი დაიწერებოდა,
ფოსტით, ღომს, სულგუნს და ჩურჩხელებს გამოგიგზავნით. უთხარი ჩვენის გვირჩევნია ახალი წიგნები და ჩვენთვის საჭირო ძველი მასალები გამოგვიგზავნოს სოფლის მისამართს. ჰე მახლას, მრავალს გაკოცებ, მარად შენი ეკვთიმე. შენ ზვირფასილოს ჩემი ამბორი. კარგად ვართ, ნინოსგან გულითადი სალამი. ნინო ისევ მუშაობს, კვირაობით როიალზე უკრავს სინემაში 2 საათ ნახევარს. საგურველია მისი მუსიკალური მეხსიერება. არაფერი დავიწყნია, თუმცა რამდენი წელია როიალს არ მიხარებია. 30-ზე მეტ პიესას უკრავს ერთ საღამოს და სულ ზეპირად. ცოტა გასამრჯელოსაც იღებს, ველი წერილს და წიგნებს. შენი ეკვთიმე. იროდიონ სონგულაშვილს, რა მოგწერო ჩემო კარგო, ქვა აღმართში მოგვეწია. ნინო ერთბნელ საღამოს დაეცა, ჯოჯოხეთური ღამე გავატარეთ. მეორე დღეს ექიმის თანხლებით სპეციალური კარეტით ჩავიყვანეთ პარიზში და საავადმყოფოში მოვათავსეთ. მორჩენის პროცესი ხანგრძლივი იქნება, სულ უკანასკნელი 100 დღე მაინც უნდაო. ის უფრო აწუხებს მე, რომ ვეღარ მივლის. სტილოფ ეს ბედის წერაც გადავიტანო. ეკვთიმე. ნაღობს პარიზი, სტუნებებით სავსე ქალაქი. ამ უსასრულო დღესასწაულის შემხედვარე სიდუხჭირეში ცხოვრობს ტოლვილი კაცი, რომელსაც ერთ დღეში შეუძლია გახდეს უმდიდრესი ადამიანი. იმხანად უკვე საფრანგეთის ნუმიზმატთა საზოგადოების დიპლომირებულ წევრს უძვირფასესი ნუმიზმატიკური კოლექცია აქვს, რაც მის პირად საკუთრებას შეადგენს. საკმარისია სულ რამოდენიმე ისტორიულ მონეტას შეელიოს, ერთბაშად გახდება დიდი თანხის მფლობელი. მისთვისაც დაიწყება უზრუნველი ყოფა და მისი მშვენიერი ნინოც ღირსეულად ეზიარება გაფაქიზებულ ცხოვრებას. ვინ გამტყუნებს? მაგრამ მას წმინდანობის მოწამებრივი გზიდან გადახვევა არ შეუძლია. მას ურჩევნია დილდილაობით ისევ აძოვებდეს თავის მარჩენალ ფრანგულ თხას, რომლის რძე მისთვის და ნინოსთვის არაერთხელ ყოფილა ერთადერთი საკვები მთელი დღის განმავლობაში. წელი. ჩემო ძვირფასო, რაღა უნდა მოგწერო? გონებით მინდა დაუშვიდდე, მაგრამ გული არ მემორჩილება. ნინო აღარ ამყავს. ეს ალბათ საკმარისია, რომ ჩემი სულის კვეთება, ჩემი სიობლე, ჩემი მარტოობა და უმწეო მდგომარეობა უსიტყვოდაც კარგად გაიგო. უბედური შემთხვევა საბედისწერო შეიქნა. 20 თვე იცოცხლა, მე 1 საათითაც არ მოვცილები ვარ მის საწოლს. საოცარი სიმშვიდით შეხვდა ახსასრულს. 2 დღით ადრე მითხრა, მე იქნებ დედაჩემივით მალე გონება დავკარგო და ახლა მინდა ყველაფერი გითხრაო. ისე მომიალერსა და ისე დამატკბო, რომ ვეღარ მოვითფინე, გული ამომესკუნა და ცრემლები მომერია. გაუკვირდა, უფრო მაგარი ნერვების პატრონი მეგონეო. მე ზღონე მოვიკრიბე და ჩემი უთხარი, გაუხსენე მისი ამაგი, მისი სათნოება, მისი ჩემდამი სამსახური და სიყვარული. ამით თითქმის გამოვეთხოვეთ ერთმანეთს. მე ისე ვიყავი აღელვებული, რომ უკანასკნელი განკარგულება სხვებს დაავალა, მანდილოსნებს. დღეს ეკვთიმე იმდენი კარგი სიტყვა მითხრა, რომ სრულიად დამშვიდებით ვკვდებიო. კუბოში ჩემი და ეკვთიმეს ჯვარისწერი სანთელი ჩამაყოლეთო. ის სანთელი საქართველოდან ჰქონია წამოღებული. 10 წუთის შემდეგ უმტკივნეულოდ შეწყდა მაჯის ცემა და სამუდამოდ მიიძინა. დაგრძალვას მთელი ქართველობა დაესრო. ნინოს სათნოებას, ადამიანობას და კაცთმოყვარეობას აქ დიდი სახელი ჰქონდა. უზომო სულის მარტოობას განვიცდი. ეკვთიმე თაყაიშვილი.
Irodion Songulashvilis. Zvirfaso Irodion, ჩემი მდგომარეობა ერთობ მძიმეა. Მე აქ წლიდან ამოვარდნილი თევზივით ვარ. Ეს აღსასრულის დასაწყისია, მაგრამ სასოწარკვეთილებას მაინც არ ვეძლევი. Რადგან მწამს ჩვენ შემდეგ ჩვენზე უკეთესნი მოვლენ და რაც ჩვენ ვერ გავაკეთეთ, ისინი გააკეთებენ. ეფთიმე. უკოლ ბერიძეს. ბატონო უკოლ, მე სადაც არ უნდა ვიყო, თქვენთან ვარ. Ვინ ჩვენი ქვეყნის წარსულს და აწმყოს შესწავლას ასე ღირსეულად ემსახურებით. Მაგრამ დრომ თავისი გაიტანა, მანდ უკვე ზედმეტი ბარგი ვიქნები. ერთადერთი მიზანი ჩემი ისა, რომ როგორმე ჩვენი განძი უკლებლივ ჩაგაბაროთ. Ამის შემდეგ ჩემი მისია დამთავრებული იქნება. Უსამშობლოდ დარჩენილი ფერად-ფერად სიზმრებს ხედავდი საქართველოზეო, ამბობდა ხოლმე ბატონი ექვთიმე. Როგორ მოხვდა გულს ახალგაზრდა ქართველი პოეტის გალაქტიონ ტაბიძის ის პატარა ლექსი, ამას წინათ საქართველოდან რომ ჩამოიტანა ერთმა მეგობარმა. ორო ჭადარო, წყვილო ჭადარო, შემოხვეულნო შუქთა ბადრებით, ომე არ ვიცი რას შეგადაროთ, ანუ ცხოეთში რადმე ნატრევით, კვლავ გახვევიათ ოქროს ზეწარი და შემოდგომის მქრთალი ბლონდები, მე უთვისტომო და გარეწარი თქვენ გაგიხსენებთ და დავღონდები, თქვენთან რბიოდნენ ნათელი დღენი, ლოცვა ბავშვური, ფერი გედური, ეხლა რადმე სმის შრიალი თქვენი, როგორც ტირილი და საყვედური. Ასე მთავრდებოდა ფერადი ხილვა სიზმრები და გრძელდებოდა ნაცრისფერი ემიგრანტული ყოფა. 1923 წელი, საბჭოთა კავშირსა და საფრანგეთს შორის დადებული ურთიერთავდაუსხმელობის პაქტი რატიფიცირებულია. ქართული ლეგაცია გაუქმდა. საქართველოს ყოფილი მთავრობა არარსებულად გამოცხადდა. 34 წლის მარტი. ქართულ საუნჯეს იმ დღეს დაემუქრა უდიდესი საფრთხე. ეს საფრთხე დადიანთა ზუგდიდის სასახლის ისტორიასთან აღმოჩნდა დაკავშირებული. ცნობილი ქართველი მოჭადრაკის ანდრია დადიანის ძმას, მინგრელსკი წოდებულ სამეგრელოს მთავარს ნიკო დადიანს, ვაჟის გარდა ასულიც დარჩა, სალომე დადიანი ობოლენსკისა. მისი ფოტო მხოლოდ სავარაუდოდაა ცნობილი. ემიგრაციაში მყოფმა სალომე დადიანმა, იმხანად უკვე ობოლენსკის ქვრივმა,
sarcheli sheitana senis departamentis sasamartloshi. Is moitkhovda saprangetshi gatanili kartuli saunjis im natsils, romelis erdros misi saguareulo ganzi iqo. Saptxe gardauvali chanda, radgan sachivars albat samartlianat chatvlida sasamartlo. Shvili tkhovlobda mamiseul khonebas. Cartulebma sasamartloshi tsaradgines damfuznebeli krebis 1920 tsilis dekreti, romlis zalitats tavat Nikoloz Mingrelskis mozdravi da udzravi khoneba sakartvelos respublikis kutmilebat gamotskhada. Amdenat Salome Obolenskaya akhla tkhovlobda imas, rats ukve erovnul samuzeumo ganzabits. Obolenskaya uarqopda 1920 tsilis dekretis samartlianobas da amtkitsebda რომ თავადი მინგრელსკი რუსეთის ქვეშევრდომი იყო და არა საქართველოს. ობოლენსკეს მიერ ამ პროცესის მოგება ნიშნავდა საქართველოს ეროვნული განძის მნიშვნელოვანი ნაწილის საბოლოო დაბარგვას. ექვთიმესა და სხვა ქართველთა სასიხარულოდ სასამართლომ იურიდიულ საბუთად ცნო 20 წლის დეკრეტი და სალომე დადიანს უარი ეთქვა. მაგრამ სიხარული ნაადრევი აღმოჩნდა. Am საჩივარმა ფრანგებს გაახსენა მარსელში მიბარებული განძი, რომლის შენახვის თანხა გადაუხდელი აღმოჩნდა და სასამართლომ ქართულ განძეულს ეგრეთ წოდებული სეკვესტრი, ანუ ყადაღა დაადო. Საუნჯით დატვირთული ყუთები მარსელიდან პარიზში საფრანგეთის ბანკს ჩაბარდა. Რადგან ეს განძი პარიზში საქართველოს იმ მთავრობის სახელზე იყო შეტანილი, რომელიც არ არსებულად გამოცხადდა, ქართული საუნჯე რუსეთის ყოფილი იმპერიის საკუთრებად იქნა მიჩნეული და მისი გამგებლობა დაეკისრა ფრანგ მოხელეს პიერ ჟოდონს, რომელსაც უკვე ებარა რუსეთის ეგრეთ წოდებული უპატრონო ქონება. დაიწყო განძისთვის ბრძოლის ახალი და ურთულესი ჟამი. საჯირო იყო, რომ ექვთიმეს მაინც ქონებოდა რაიმე სახის რწმუნება, თუნდაც ფორმალური. 1925 წლის აპრილში მისი თხოვნით საქართველოს ყოფილმა მთავრობამ მიიღო დადგენილება. ბატონ ექვთიმე თაყაიშვილს აქვს უფლება მიიღოს ის ზომები, რომელსაც საჭირო დაინახავს ამ ქონების დასაცავად. ხოლო მის მიერ გადადგმულ ნაბიჯებში თვითონ იქნება სრული პასუხისმგებელი აღნიშნული ქონების მეპატრონეთა და საქართველოს წინაშე. Ასე დაინიშნა ექვთიმე თაყაიშვილი მხედართ მთავრად უკვე წაგებულ ომში. დაიწყო ექვთიმეს კარდაკარ სიარული თხოვნებითა და განცხადებებით. იცვლებოდნენ საფრანგეთის მთავრობები და იცვლებოდნენ ექვთიმეს განცხადებათა ადრესატებიც. Განცხადება პიერ ეტიენ ფლანდენის კაბინეტს, ლავალის კაბინეტს, ალბერ საროს კაბინეტს, ერიოს კაბინეტს, პრემიერ-მინისტრ ლეონ ბლუმს, არსაიდან თანაგრძნობა, არსაიდან პასუხი. წერილებს გზავნის საქართველოში, ითხოვს საქართველოს ჩარევას და შუამდგომლობას. საქართველოდანაც ყველა ღონეს ხმარობენ დახმარებისათვის, მაგრამ განძის გადარჩენას პირი არ უჩანს. საფრანგეთში პოლიტიკური კრიზისია. თლად უსახსრო დარჩენილი ექვთიმე ცდილობს განძისათვის ბრძოლა, მაინც შეათავსოს მეცნიერულ საკვლევაძიებო საქმიანობასთან. კითხულობს ლექციებს, ადგენს ქართულ-ფრანგულ ლექსიკონს. ამ რთულ პირობებში ექვთიმე ახერხებს იმას, რომ საქართველოსთან დამყარებული მიწერ-მოწერის შედეგად მარსელიდან გემით გაეგზავნოს თბილისის უნივერსიტეტს 2000-ზე მეტი უნიკალური წიგნი ბორჯომის ბიბლიოთეკისა. პარიზში, ბრიუსელში თუ ლონდონში გამოქვეყნებული ექვთიმეს შრომები და წიგნები მისი საკუთარი ბიბლიოთეკიდანაც. წერილი ლონდონში ანდრია გუგუშვილს. ჩემო ანდრია, დღეს მივიღე 2 გირვანქა სტერლინგი შენ მიერ გამოგზავნილი ნახშირისათვის. სულ ზე მომისწრო. უღრმესი მადლობა. ჩაისთვის ჭურჭელი ინჟინერმა გაბელაშვილმა მიფეშქაშა. მაგრამ გაჭირვება იმდენად არ მაწუხებს, რამდენადაც ის გარემოება, მიიღე თუ არა ჩემი სტატია და სურათები იშხანის შესახებ.
Silob sames khetos zeglebi davamtav. Nakhshiri meqopa amtvis damlevamdis. Khval shoba. Gilotsav shoba akhal tselitsats da gisurveb mravals dasrebode chvens zvirpas sakartveloshi. Sheni Ektibe. Am dros hitlerizmi ucve zvavdeboda Evropashi da male kidets daizra tsetskhlis da mavri. Საფრანგეთის რესპუბლიკა იძულებულია ომი გამოუცხადოს გერმანიას. იტალია ომს უცხადებს საფრანგეთს. პარიზი დღე-დღეზე ელის გერმანელთა შემოჭრას. დარღვეულია ყოველგვარი სულიერი წონასწორობა და მამღურეულ დღეებში ერთი ლტოლვილი ხეიბარი მოხუცი ნირ შეუხრელად განაგრძობს თავის მოწამებრივ ცხოვრებას. Ეძებს და პოულობს ქართულ ისტორიულ ნივთებს. Თავად მშიერ მწყურვალი რის ვაივაგლახით ახერხებს მათ შეძენას ანტიკვარებისაგან, ემიგრანტ თანამემამულეებისაგან და ამდიდრებს ეროვნულ საუნჯეს, რომლის სამშობლოში დაბრუნების იმედი დღითი დღე ილევა და იწურება. დაწყევლილი მყავდაო ყველა ქართველი ამბობდა ექვთიმე, ვინც ისტორიულ ნივთს სამშობლოს დაუკარგავდა. Გამოცხადებული მქონდა, რომ ასეთი ნივთი ჯერ ჩემთან უნდა მოეტანათ, და თუ ვერ შევიძენდით, მფლობელს მხოლოდ მაშინ ეძლეოდა მისი უცხოელზე გაყიდვის უფლება. მალე მთავრობის სათავეში ჩადგება მარშალი პეტენი, 1940 წლის 22 ივნის ზავს დადებს ჯერ გერმანიასთან და მერე იტალიასთან. Ამ დაზავების შედეგად მოხდა ჩრდილო საფრანგეთის ოკუპაცია გერმანული ჯარების მიერ და პარიზსაც ჰიტლერელები დაეპატრონენ. ობოლენსკის მიერ ხელმეორედ აღძრული სასამართლო პროცესი, რომელსაც მცირე ხნის შესვენებით 7 წელი დასჭირდა, ახლა ისევ გრძელდება და ბოლოს გერმანელთა ყურამდეც მიაღწევს ქართული საუნჯის ამბავი. Hitlerelebi moitkhoven kartul ganz Germaniashi gasatanat. Jodoni artzmunebs mat rom manaritsis ganzis adgils amqopeli. Germanelebi dakhvretit emukrebian Jodons. Magram kartvelebtan ukve damegobrebuli shesanishnavi frangi mokhalake Pierre Jodoni saidumlod ukavshirdeba Ektime Taqayshvils da atqobineb saunjeze tavdatekhil akhal sashishroebas. Profesori Zura Bavalishvilits tavgamodebit artzmunebs germanelebs, romis nivtebi mkholod sakartvelostvis sheizleba ikos mnishnelovani da rom isini svatatvis aravitar zogat paseulobas ar tzarmoadgenen. Da bolos, Jodonisa da kartvelebis mier didat sarisko gadatsqvetileba ikna miğebuli. Okupirebul Parizshi bankidan chumad gamoitanon kartuli saunje da sabargo etlit tsaigon Versalshi. Საგმარისი იყო გზად გერმანელთა პატრულები დაინტერესებულიყვნენ საბარგო ეტლის ტვირთით, საქართველოს სამუდამოდ დაეკარგებოდა მისი საგანძური და ჟოდონსაც დახვრეტა არაცდებოდა. აი აქ, ვერსალის ნაციონალური ბიბლიოთეკის სარდაფში ჩაზიდეს ყუთები და ქვაღორღიანი ნაგავი მიაყარეს. Იმ დროს როცა ებრაელთა დარბევა მძვინვარებდა ყველგან, კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ისტორიული ფაქტი მოხდა. ზურა ბავალიშვილმა და რამოდენიმე სხვა ქართველმა საგრძნობლად აურიეს გზაკვალი გერმანელებს მათ ანტისემიტურ თავაწყვეტილობაში. ამას ერთხმა დადასტურებენ ევროპაში მცხოვრები ქართველი ებრაელები. გერმანელმა როდესაც დაეკავეს საფრანგეთი და ევროპის დიდი ნაწილი, გადაწყვიტეს ებრაელების საბოლოო დარბევა. მაშინ ჩვენმა ქართველმა მეგობრებმა გამოიგონეს თითქოს ქართველი ებრაელები არიან მხოლოდ საწმენეებით ებრაელები და არა წარმოშვებით.
და ქართველებმა გამოაცხადეს. გერმანელებმა მიიღეს ეს არგუმენტი და ამით გადარჩით არა მარტო ქართველი ებრაელები, არამედ მრავალი სხვა ქვეყნების ებრაელებიც. რადგან ისინიც ქართველებად იყვნენ ჩაწერილი. საფრანგეთში სულ უფრო მძიმე ხდება ცხოვრების პირობები. აი ექვთიმეს ერთი იმდროინდელი წერილი მეზობელ ოჯახს. დიდად მეხათრება თქვენი შეწუხება, მაგრამ იქნებ დამდოთ პატივი და თქვენი საზრდოსგან ერთი კერძი მეც მიზიაროთ. რასაგვირველია, ჯეროვანი საფასურის გადახდით. გერმანელები განაგრძობენ ქართული განძის ძებნას, მაგრამ არც ერთ ქართველს არ გაუცია საიდუმლო. საფრანგეთში სულ უფრო ძლიერდება იატაკქვეშეთის მოძრაობა რეზისტანსი. ლონდონში დეგოლის მიერ შექმნილი თავისუფალი ფრანგების ძალებთან ჭიდრო კავშირში. 1944 წლის 19 აგვისტოს პარიზში იფეთქა აჯანყება. ამ აჯანყებაში არაერთი ქართველიც იღებდა მონაწილეობას. ექვთიმე კარგად იცნობდა მათ, რადგან გერმანელთა ტყვეობას თავდახწეული ქართველი მეომრები ხშირად აკითხავდნენ მას. ტყვეობიდან გამოქცეული მანანა მჭედლიშვილი კი დიდხანს ცხოვრობდა ექვთიმეს ბინაზე და მდივნობას უწევდა მეცნიერს. მხოლოდ პარიზის აჯანყებაში მონაწილეობის მისაღებად დროები დატოვა მანანამ ბატონი ექვთიმე. საბჭოთა ჯარებით ხერხემალში გატეხილი ფაშიზმი სულ მალე საბოლოოდ განადგურდება. პარიზელები ხვდებიან დედაქალაქში დაბრუნებულ საფრანგეთის რესპუბლიკის დროებითი მთავრობის მეთაურს, გენერალ შარლ დე გოლს. საფრანგეთსა და საბჭოთა კავშირს შორის აღდგა დიპლომატიური ურთიერთობა და პარიზში ისევ გაიხსნა საბჭოთა საელჩო. დე გოლი 1944 წლის 23 ნოემბერს განკარგულებას გასცემს ქართული განძეულის საქართველოში დაბრუნების შესახებ და ასე გაემგზავრება მოსკოვში სტალინთან შესახებ. მალე ექვთიმესთან ერთად განძს ჩაიბარებენ თბილისიდან მოვლინებული პეტრე შარია და შალვა ამირანაშვილი და პარიზის აეროდრომიდან აფრინდება ქართული საუნჯი დატვირთული ორი თვითფრინავი. განძს მცველებად გაჰყვებიან ყოფილი ტყვეები თეიმურაზ შავდია და ნიკოლოზ მელაძე. აღსრულდა უკან დარჩა შვიდდღიანი გზა შორი და მოვლითი მარსელი, რომი, ბენგაზი, ქაირო და თეირანი. თვითფრინავი მალე თბილისის აეროდრომზე დაეშვება. პარიზში გამოფრენის წინ ყველას ისეთი შთაბეჭდილება შეექმნა, რომ ექვთიმე სამშობლოში დაბრუნებას აღარ აპირებდა. იფიქრეს, იქნებ ნინოს საფლავის მიტოვება ეძნელება, ან და ის, რომ ღრმად მოხუცებულს პირველად მოუხდებოდა თვითფრინავით მგზავრობა. ბოლოს ექვთიმე გაუბედავად გამოტყდა: წარსდგა მშიერი და ვერა ტიტველიო. და მაშინ გამიხდნენ, რომ ძველი ძველ სამოს შემოფლეთილ მეცნიერს ეთაგილებოდა საქართველოში ასე გლახაკივით ჩასვლა. გერმანელებისაგან გაძარცულ პარიზში შესაფერი სამოსი ვერ უშოვნეს და მხოლოდ გზად ქაიროში შეუკერეს ტანსაცმელი. ჩვენი ეროვნული სულიერების მოძღვართ მოძღვარო ბატონო ექვთიმე, გადარჩენილ საუნჯესთან ერთად შენც დაუბრუნდი ამდენი წლის ნანატრ ურთხეულ მიწას. შენი ჩამოსვლა დღესასწაულად იქცა, მაგრამ მოულოდნელი სატკივარიც ბევრი გაგიჩნდა. მოგვიტევე, რომ იმ დროს ყველას არ მიეცა საშუალება შენთვის ხმამაღალი მადლობის თქმისა. მადლობის თქმისა იმ კაცისთვის, ვისაც ძალა ეყო უსახსროსა და მიუსაფარს,
საღმართი გზით გაევლოთ თუნებებით სავსე ცხოვრების ხეივანი და არც თვალი არც ხელი არც ერთი თუნებისკენ არ გაქცეოდა მადლობის თქმისა იმ კაცისთვის ვინაც ზნეობის უმძიმესი ტვირთი ასემ სუბუქად მიიტანა მას სოფლის აღსასრულამდე და ბოლოს ღირსეულად გარდისახა წინაპართა სამყაროს მკვიდრად იმ ბუმბერას წინაპართა რომელთა საფლავებიდან დღესაც ამოდის შუქი და ამ შუქზე ხშირად ჩვენც უფრო დიდები ვჩანვართ ვიდრე ვართ ხოლმე სინამდვილეში მოგვიტევე ბატონო ექვთიმე შენ ხომ დიდ სიხარულთან და ერის მადლიერებასთან ერთად სულის ჭრილობებიც გაგატანეთ იმ ქვეყნად მხოლოდ 48 კაცმა შებედა უკანასკნელ გზაზე გახყოლოდა შენს წმინდა კუბოს მაგრამ იცოდე ყველა ისინი ვინც შენ გატკინა გული თავად დასაჯა მერე დრომ და მართლმსაჯულებამ გადმოხედე შენს დღევანდელ საქართველოს სადაც ხატა და სვენია შენი სახელი ნათელში იყავ საქართველოს მეჭურჭლე თუ ხუცესო